Programa Piki Saati. Piki Saati. Ჩვენი სტუმარი იურისტი, სამართლის მაგისტრი, უზენაესი სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატის სამდივნოს უფროსი, თბილისის პოლიტიკური სკოლის კურსდამთავრებული, აღმოსავლეთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის ლექტორი. აი ამ ყველაფრის შემდეგ როგორ უნდა გადავიდე იმაზე, რომ მას მე მხატვრად წარმოვადგენ დღეს, ეს ცოტა გამიჭირდება და თავად სტუმარს ხო დახმარებას წარმოგიდგენთ, ადამიანს, რომლის გამოფენასაც ბაია გალერეა გვთავაზობს და ქვია ამ გამოფენას აპრილის ნატვრის ხევი, ბადრი ნიპარიშვილი FM 104.8-ზე. ბადრი, გამარჯობა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. მადლობა, რომ მოგბრძანდით. მადლობა პირიქით. ჩამონათვალე ისეთი შთამბეჭდავია, შეთქმის გარეშე ვერ წაიკითხავ თავიდან ბოლომდე, რომ გინდა ადამიანს ისეთი რაღაცა, რომ აზანზარებს ასეთი წარდგენა. თუმცა დღეს სულ სხვა თემაზე გვიწევს საუბარი და არც სისხლის სამართალზე მოგვიწევს, არც უზნაეს სასამართლოს მიმდინარე პროცესებზე, არც იურისდიქციაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეიძლება ნაწილობრივ ამასაც ვერ გავექცეთ. მაგრამ დღეს თქვენ ჩვენი სტუმარი ხართ, როგორც მხატვარი. მე მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ თქვენი ნამუშევრების ხილვის საშუალება ბაია გალერეაში სანამ იბრძანდება, დებით, რა თქმა უნდა, მანამდე შეგიძლიათ რადიო 1.1-ზე, თუ რა თქმა უნდა, ინტერნეტთან ხელი მიგიჭდებათ, თან მოგვისმენთ და თან ნახავთ მისი ნამუშევრების ფოტოებსაც, რა თქმა უნდა. ბადრი, დავიწყოთ იქიდან, რომ მხატვრობა, მოდი ჯერ გავერკვეთ, რამდენად როდის შემოიჭრა თქვენ ცხოვრებაში, სულ იყო ბავშვობიდან და პარალელურ რეჟიმში არსებობდა და თან თქვენ აი ამ თქვენს პროფესიით ავითარებდით თქვენ ცხოვრებას, თუ რაღაცა შეიძლება ბოლო წლებში დაიბადა და აღმოცენდა და უცბად აღმოაჩინეთ, რომ თურმე კარგი და მოგწონთ ხატვა და ემოციების გადმოცემა. ჩემი ასაკის გათვალისწინებით დაახლოებით შუა ეტაპიდან გაჩნდა ხატვის მოთხოვნილება. მანამდე იყო სხვა რაღაცეები, ხეზე კვეთა, ასევე ვაკეთებდი ხის გემებს, დიდ გემებს და ნავებს და ასევე სხვა ხის ფიგურებს, თუმცა ხატვა წამოვიდა ხაზვიდან, იმიტომ რომ კარგად ვხაზავდი და როდესაც შეწყდა ხაზვა და მე ამის საშუალება არ მქონდა, რომ ეს გამეკეთებინა, უკვე წარმოიშვა ხატვის მოთხოვნილება და დაახლოებით მე 10 კლასში ვიყავი, როდესაც ეს წელს არის 15-16 წელი, როდესაც ხატვა დავიწყე არაპროფესიონალური, თუმცა მაინც პირველი ნაბიჯები. ქონიათ პროფესიულ დონეზე ასე განათლების მიღების ან რაღაცა კურსის გავლის ან რაღაც თეორიული ცოდნის, თუ სრულიად აბსოლუტურად მხოლოდ ინტუიციით ხატავ? აბსოლუტურად არანაირი განათლება არ მიმიღია მხატვრობის კუთხით. იყო გარკვეული მცდელობა თოიძეში, თუმცა იქაც ორჯერ ვიყავი მისული, სულ ისიც არა თავისუფალი სპეციალისტის სტატუსი, თუმცა გარკვეული პრობლემების შემდეგ გამო ეს ყველაფერი შეწყდა და არ გაგრძელებულა. თითქმის პრობლემები რასნიშნავს, დრო არ ქონდა თუ რა? და სხვა, კი, დრო არ მქონდა, ვსწავლობდი, პლუს ამას დაემატა გარკვეული სხვა პრობლემები, ამიტომ იმ ეტაპზე შევწყვიტე უბრალოდ რამდენიმე თვის განმავლობაში და დაბრუნებაც გამიჭირდა, თუ აი ესე მოხდა. ესე ინება ალბათ. მსმენელისთვის მოდი გასაგებად უფრო ნათელი სურათი რომ დავხატოთ, საუბარი დაიწყე სიტყვებით ჩემი ასაკიდან გამომდინარეობდა, შეგვიძლია ვთქვათ 30 წლის. 29 წლის. და დაახლოებით 15 წლის წინ დავიწყე ხატვა და თავიდან დავიწყე გუაშებით, ქაღალდზე პირველი 2 წელი დაახლოებით, თუმცა შემდეგ ამანად ჩაიარა და დაახლოებით 2004 წლიდან უკვე ტილოდაზეთი გაჩნდა ჩემ თვალწინ და უმაღლესი განათლება ხართ იურისტი? იურისტი, დიახ. იურისტზე სასწავლებლით. ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. კი ბატონო, მე რაც ჩამოვთვალე, აი ის რაც ყველაფერი უკავშირდება უზნაეს სასამართლოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ არის თქვენი ასაკისთვის, მე მომეჩვენე, შეიძლება მე ვწუთები, დამიდასტურებ ვწუთები. თქვენი ასაკისთვის ბევრი არის ხო მიღწეული ამ ხრივ პროფესიული კუთხით გულისხმობ და არის ხოლმე შეფასება რო უი როგორ მოასწარი ამდენი. თუ არ არის და შეიძლება პირამ ბავე თქვენ როგორ ფიქრობთ? არა, არის ხოლმე, კი, როგორ არა. მიწევს ხოლმე ამაზე პასუხის გაცემა. მაშინ შეძლებს თქვას. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მეტის გაკეთება შეიძლება და
ხო, მეტის მეტი. ეს არ არის ბევრი. აქ ძირითადად არის ხოლმე мама რომ შულს ეუბნება ხოლმე ესეთი საუბრები შენ სასახლეში პრეზიდენტი იყო უკვე ვიღაც და ასე შემდეგ არის ხოლმე ეს რაღაცე. კი, როგორ არა. თუმცა ეს გზა მთლიანად გაიარეთ იმ ფორმით და იმ სტრუქტურით, როგორც გადიან და დასაწყისი ალბათ ჩვენები დაბლიდან იწყებენ, ჩვენ კარიერის ზრდა რასაც ქვია, ყველაფერი გავლენი გაქვს თო ყველა ეტაპზე. დიახ, დიახ, ან პირველად როდესაც უნივერსიტეტი დავამთავრე, არ ჯერჯერ არ მქონდა უნივერსიტეტი დამთავრებული, როდესაც სასამართლოში მივედით უნივერსიტეტიდან კლინიკიდან და აქედან დაიწყო სასამართლოც ჩემ ცხოვრებაში. თავიდან პრაქტიკაზე ვიყავი, შემდეგ წამოვიდა სტაჟირების პერიოდი, შემდეგ უკვე დავინიშნე გარკვეულ ყველაზე დაბალ თანამდებობაზე, რაც ყველას მისაღების სპეციალისტი, სადაც მიწევდა უამრავი ხალხის მიღება თბილისის საქალაქო სასამართლოში, ჩემი მშობლიური სასამართლო არის პირველი. შემდეგ უკვე იყო მცხეთის რაიონული სასამართლო, სადაც თავმჯდომარის თანაშემწე ვიყავი და 2008 წლიდან უკვე უზენაეს სასამართლოში ვარ ამ თანამდებობაზე, თუმცა შუალედშიც იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი პროფესია მოითხოვდა წინსულას და საბოლოო ეტაპი არის მოსამართლეობა, ჩაობარი იუსტიციის უმაღლეს სკოლაში, ვიყავი მსმენელი, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო, ასაკის გამო, რომელიც კონსტიტუციასთან ერთად შეიცვალა და ამოქმედდა, მოხდა გადაწევა ჩემი იგივე კენჭისყრის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წინაშე და წელს მისრულდება 30 წელი და ვიმე დონეზე. უკვე შეგიძლია დაიწყო მაგას ფიქრი, ანუ უახლოესი მიზანი ეს არის. დიახ, უახლოესი მიზანი ეს არის. მოსამართლეობა. გასაგებია რა? დიახ. რა შეეხება მხატვრობას, ჩემ თვითონ სტილებს რომ სტილზე რო ვისაუბროთ, პირველად თქვათ რა გაჩნდა, საიდან დაიწყო ყველაფერი? ყველაფერი დაიწყო უბრალოდ პეიზაჟებიდან, როდესაც ვხატავდი გუაშები, თუმცა ზეთთან და ტილოსთან ერთად შემოვიდა რენესანსის პერიოდი. თავიდან დიდი გავლენა იქონია ჩემზე მიქელანჯელომ, რა თქმა უნდა, დავინჩიმ, მათ ასლებსაც ვხატავდი. მათ შეზე კი არ ჩამოთვალოთ ისე იქონია და ბევრზე. ნამდვილად და დავიწყე ასლებით ხატვა, როდესაც ზეთი საღებავებით ვიწყებდი ხატვას, შემდეგ გადაიარა ამ ეტაპმა, თითქმის ისტორიულად როგორც იყო განვითარება მხატვრობის, გარდა სიურეალიზმისა, ყველა ეტაპი გაიარა ჩემმა ამ გონებამაც და ჩემმა ფუნჯმაც, მოდით ესე დავარქვათ. შემდეგ გაჩნდა იმპრესიონისტები, განსაკუთრებით მონე, რომელსაც თავიდან ეთაყვანებოდა, ძალიან ბევრი ასლი რეპროდუქცია მაქვს და სახლით სავსე მაქვს მონეს რეპროდუქციებით, სხვა შორის ამბობენ რომ კარგი რეპროდუქციებია და შემდეგ უკვე ვან გოგი და ნუ ვან ჩემი თუ შემეკითხები თუ ვინ არის ჩემი ყველაზე საყვარელი, ეს არის ვან გოგი და ის ალბათ არა მარტო ჩემი საყვარელია, ის გენიოსია და რატო ხატავდა ამ ნიყვითელ ფერს, თქვენ რა ინფორმაცია აქვს, ბევრი ლეგენდა არის. დიახ, ანუ ვან გოგის ყვითელი ზოგადად ცნობილი არის და მეც ვცდილობ ხოლმე რომ გარკვეულად ეს ყვითელი მივიყვანო იმ კონდიციაზე, ცოტათი მაინც დაუახლო ვან გოგის ყვითელს და თქვენი ხილავთ რომ ჩემ ნამუშევრებში ყვითელი ფერი ინტენსიურად არის წარმოდგენილი. ერთ-ერთი ლეგენდის მიხედვით აბსენტის დამსახურება იყო, ანუ სპეციალისტები ამბობენ რომ ის მართლა ამ ფერებში ხედავდა და ბევრი აბსენტის მომხმარებ შედეგად თუ ვინც ცოტა აბსენტის მომხმარებელი მეც ვარ, თუმცა აი დღეს ის აბსენტი აღარ არის, დღეს აბსოლუტურად უწინარი აბსენტები იქნება, ასე რომ თქვენ მაგაზე ვერ ამინდა გაჯარები და აი ეს უკვე აკრძალულია ის ერთად ცვამდა, ის იყო ჰალუცინოგენით გაჟღენთილი აბსენტი მაშინ და მე 20 წელიწადში უკვე აკრძალული იქნა, შემდეგ ის აბსენტი რომელსაც ისინი იღებდნენ რადგანაც ნარკოტიკულ საშუალებებში გაიყვანეს უკვე კატეგორიაში და დღევანდელი აბსენტი ჩვეულებრივი სასმელია ყოველად უწინარი. და ასევე მინდა გითხრათ რომ რაღაც ეტაპზე ეს რა თქმა უნდა რეპროდუქციებთან ერთად ხატავ ხოლმე ჩემი წარმოსახვითაც, ასევე ადგილებზე დავდიოდი, ძირითადად პეიზაჟურ პეიზაჟებს ხატავდი, იყო როდესაც დასასვენებლად მივდიოდი ჩვენ მშობლიურ დედის მხარეში, ეს არის ლენიგორის რაიონი, ახალგორის რაიონი, იგივე იკოტი, რომელიც დღეს სამწუხაროდ ვერ ძველი სახელები რა ძლიერია. დიახ, და სამწუხაროდ და დამერწმუნეთ, ბუნება ძალიან ძლიერია იქ და ყველაფერი და იქ ხატავდი ხოლმე პეიზაჟებს, სამწუხაროდ ახლა რაღაც მიზეზების გამო და ოკუპაციის გამო ვერ გადავდივართ და
როგორ ახერხება ეხლა რადიკალურად ორი სხვადასხვა ცხოვრება გამოგდის ხო შე? მე არ ვიცი რამდენად შეიძლება აი ის შენი პირველი პროფესია რაც გაქვს უზნაეს სასამართლოში რაც უზნაეს სასამართლოს უკავშირდება ეს ყველაფერი რამდენად შეიძლება შემოქმედებითად დაინახოს და შეასრულოს რა თქმა შეიძლება თუ აბსოლუტურად მხოლოდ და მხოლოდ რუტინული და ესეთი ცივი გონები წაკეთებელი საქმე ალბათ იქ ალბათ რაღაც შემოქმედება ზოგი ხედავს მე არ ვიცი თქვენ ხედავთ თუ არა ყოველ შემთხვევაში მეორე მხარე გაქვს სრულიად შემოქმედებითი აბსოლუტურად და შეიძლება რაღაც ბალანსი აკეთოს თუმცა ყველა სამსახურში სადაც იგივე სასამართლოში მუშაობდი გარკვეულად ჩემი საქმიანობა იყო დავარქმევდი შემოქმედებითაც ვფიქრობდი რომ ეს ყოფილი არ ყოფილიყო მხოლოდ რაღაცა ჩარჩოებში ჩამჯდარი ჩემი კონკრეტული თანამდებობიდან გამომდინარე და ბევრ პროექტში ვიყავი ჩართული იგივე სასამართლოში დაწყებული თქვათ ბუკლეტების დიზაინი ჩინარსით ასევე ერთ-ერთი მონაწილე ვარ მარცაჯულების მუზეუმის იქაც იყო შემოქმედებით ხოლმე კი ყველგან პოულობ ამას და ყველაფერში და ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი იმ ჯგუფისა რომელმაც შექმნა უზენაეს სასამართლოში მარცაჯულების მუზეუმი და შეგიძლიათ ათვალიეროთ საინტერესოდ გაკეთებული არის ეს მუზეუმი მოქმედი მუზეუმია ეს მოქმედი მუზეუმია ნებისმიერ დროს სამუშაო საათებში რას ნახავს აქ არის სამართლის ძეგლები, წარმოდგენილი მულაჟები, ასევე უზენაეს სასამართლოს ისტორია, ძველი ნივთები, უძველესი ნივთები, რომელიც შემორჩენილი იყო მოსამართლეების კაბინეტებიდან. რა არის ეს ყველაზე გამოსარჩევი ნივთი, რომელიც გახსენდება ახლა პირველი? ყველაზე გამოსარჩევი ნივთი ახლა რომელიც მუზეუმში დევს ჩემთვის არის ილია ჭავჭავაძის მოსამართლეობის დროინდელი მედალიონი რომელიც მაშინ კომუნისტების დროს მოსამართლეებს ჰქონდათ ხოლმე დაბნეული მკერდზე. გამოფენა ვისი იდეა იყო და როგორ მოხდა ამის გაკეთება? გამოფენა სულ მე რაღაცნაირი პასუხისმგებლობა არის ცოტა შეიძლება მე მოვიდე თქვენთან გითხრათ რომ თქვენი ნახატების გამოფენა გავაკეთოთ და არ არის გამორიცხული უარი მითხრათ რომ რაღაცა მერიდება ანჯერებს ადარო არა ხო არ პასუხისმგებლობა ძალიან დიდი როცა ამდენი ხალხი იგებს რომ აი შენი პერსონალური გამოფენა და მოდიან და აფასებენ და ზოგი ვერ მიდის ამას ხატრობიც ვერ მიდიან ხოლმე ხანდახან ეთანხმებით ზუსტად ამაზეც საუბრობდი რომ რაღაც ეტაპზე მორჩა რეპროდუქციების პერიოდი და ვთქვი რომ მე ასლს აღარ გავაკეთებ და რამდენიმე 4-5 წლის წინ იყო ეს და მართლაც შემდეგ უკვე წამოვიდა ის მხოლოდ ჩემი შინაგანი ემოცია რაც იყო და ჩემი აღქმა ამ ყველაფრის რაც ჩვენ გარშემო არის და სწორედ აქედანაც ბოლო შარშან უკვე გამიჩნდა ამისი სურვილი რომ ანუ მე მუშავა ისე რომ შემძლებოდა პერსონალური გამოფენის გაკეთება გეთანხმებით ცოტა თამამინაბიჯია თუმცა მანამდე ასევე მქონდა რაღაც გარკვეული კონსულტაციები და სწორედ ამის შემდეგ პროფესიონალებთან და სწორედ ამის შემდეგ უფრო იმად გადამაწყვეტინეს რომ გამოკეთებინა მე ბოლომდე ვერ ვედავდი და ჩემ მეგობრებს უეუბნაოდი რომ აი მინდა და სულ როდის იქნება და აი მეც დროს უეუბნაოდი იქით ეს ანუ ეს რაღაც მომენტი იყო რომ ჯერ არ ვარ მზად არ მაქვს ის რაოდენობა და ის ხარისხი რომელიც საჭიროა გამოფენისთვის და აი დადგა ეს აპრილიც და სანერვიულო დღე შენთვის ალბათ დღეს იწება ხო გახსნა იყო პარასკევს და დღეს იწება ეს გამოფენა დღეს არის ბოლო დღე დახურვის 7 საათამდე შეიძლება როგორი დღეები იყო შეფასება მეგობრების სამართლეების კარგი შეფასება იყო პირველი ემოციები იყო გაოცება ზოგიერთი მინდა გითხრათ რომ ცოტა ეს კურიოზები მოხდა რომ როდესაც გალერეის წინ ჩადიოდნენ არეჯერათ რომ ეს ჩემი იყო და კიდე აგრძელებდნენ გზას და იყო გაოცება რა თქმა უნდა რომ ყოველას თქვენს ალბათ წარმოგედგინეთ ერთ-ერთი საჯარო ჩოლობრივი მოხელე რომელიც კაბინეტში და ვიქოთ დაკავებულია ეს საქმით და იყო ესეთი ემოციები თან პირველი შეფასებები იყო გაკეთებული ფერებზე და სიხალისეზე და უბრალოდ პირველი შემოსველები ერთ კონკრეტულ წერტილზე ვერ აკეთებდნენ კონცენტრირებას. თლიანი ატმოსფერო და განწყობა იქნებოდა თლიანობაში. გუშინ ყავდა ერთი კრიტიკოსი ისე ნაკლებად უცნობი რა თქმა უნდა. თუმცა იყვნენ მხატვრები, ჩემოდიოდნენ გალერეაში და მათგანაც ვისმენდი კომპლიმენტებს, რადგან ძალიან მოხარული ვარ თუ საზოგადოებას მოეწონა, ვინც დაესწრო და ვინც ინახულა და ვინც კიდევ დღეს შეძლებს რომ ნახოს.
დღეს ბაია გალერეაში კიდევ შეგიძლიათ იხილოთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებას კი სურვებთ და აი ამ ჟავალფეროვან ცხოვრებაში კიდევ ბევრ წინსვლას, რასაც თქვენ აკეთებთ ამჯერად და კიდევ რა გისურვებთ ამ ნახატების მომავალში უზნაეს სასამართლოს მუზეუმში მოხვედრასაც გისურვებთ კიდევ. დიდი მადლობა და მეორე პერსონალური გამოფენამდე, რომელზეც ფიქრობ, შევეცდები რომ უკვე ფიქრობ მეორეზე. კი, უკვე ფიქრობ, იმიტომ რომ გარკვეული ეს ინტრიგა გაჩნდა ჩემში და მანამდე შევეცდები რომ გარკვეული ისენი მაქვს გეგმები, მაქვს წიგთან დაკავშირებით და შეიძლება წიგნიც გამოცე მანამდე, ამიტომ გარკვეული ჩანახატი არის მოგზაურობის და აუცილებლად პირობა მოგვეცით რომ წარდგენას ჩვენთან გააკეთებთ ამ წიგნის პირდაპირ ეთერში და დაგირეკავთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომბრძანებისათვის. ჩვენ ვესაუბრებოდით ბადრინ იპარიშვილს, ავტორს, მრავალმხრივ ადამიანს, რომლის გამოფენაზეც ვესაუბრობდით და ეს გამოფენა შეგიძლიათ დღეს კიდევ იხილოთ ბაია გალერეაში.